მიუხედავად გამკაცრებული კანონმდებლობისა, შემოწმებებისა და სხვა არაერთი შეზღუდვისა, რომელსაც სახელმწიფო შრომითი უსაფრთხოების დასაცავად ამუშავებს, კომპანიები ზოგჯერ კანონით დადგენილ წესებს მაინც არ ემორჩილებიან. დაზიანებისაგან და უბედური შემთხვევებისაგან დაცული ისეც არავინ არ არის და მით უმეტეს თუ უსაფრთხოების ნორმები უგულებელყოფილია, რისკი იზრდება. არც იმის აღიარება უნდა გაგუჭირდეს, რომ ცნობიერება შრომის უსაფრთხოების მხრივ საკმაოდ დაბალია და კომპანიებს, რომლებიც კანონით დადგენილი შრომითი პირობების შექმნას უწყობენ ხელს, დიდი ძალისხმევის ხარჯზე უწევთ საქმიანობა. დღეს ისეთი კომპანია უნდა გაგაცნოთ, რომელიც ამ ყველა გამოწვევის საპასუხოდ ძალიან საინტერესო შეთავაზებას უზრუნველყოფს. GeoSafety ქართული კომპანია, რომლის შექმნაც ბაზარზე შრომის უსაფრთხოების სპეციალისტების ნაკლებობამ და მოხშებულმა ინციდენტებმა განაპირობა. კომპანია მიზნად მთლიანი ქვეყნის მასშტაბით საწარმოს ტიპის კომპანიების მომსახურებას ისახავს და სურთ რომ შეაფასონ მათი შრომითი პროცესები, გაანალიზონ რისკები და შესთავაზონ ინდივიდუალური და მათზე მორგებული გადაწყვეტილებები. ამ ყველაფერზე კი უფრო მეც მოგუყვებიან ჩვენი სტუმრები გუგა გრიგოლია, GeoSafety-ს თანადამფუძნებელი და კახა დათიაშვილი, GeoSafety-ს კიდევ ერთ თანადამფუძნებელი და გენერალური დირექტორი შემოგვიერთდნენ საქმიანობის ეთერში. მოგესალმებით, მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. რას წარმოადგენს GeoSafety? მოდი დავიწყოთ გუგა შენგან. გამარჯობათ. ჩვენს უსაფრთხოების და ჯანმრთელობის დაცვის საკონსულტაციო კომპანია GeoSafety. ჩვენ თავაზობთ სრულ მომსახურებას შრომის უსაფრთხოების ეკონომიკური საქმიანობის ყველა სფეროს. იქნება ეს საწარმო, საბანკო, საგზაო თუ სხვა სივრცე. ან ჩვენი სპეციალისტები ներგავენ შრომის უსაფრთხოების სისტემას თითოეული ჩვენი კონტრაქტორი კომპანიისთვის. დღეს ზოგად სიტუაციაში შევაფასოთ, რამდენად მნიშვნელოვანი და საჭირო იყო ამ სერვისის შეთავაზება, ვიდრე დეტალებზე გადავალთ, აი კონკრეტულად რას მოიცავს ეს სერვისები, რა ხდება ბაზარზე, როგორ შეისწავლეთ და რატო გაწყვეტთ, რომ ამ მიმართულებით კომპანია დაგიარსებინათ და გემუშავათ. Დამეთანხმებით, რომ შრომის უსაფრთხოება დღესდღეობით ერთ-ერთი მთავარი გამოწვევაა ბიზნეს სექტორისთვის. ეს კი განპირობებულია იმით, რომ შრომის უსაფრთხოების სპეციალისტების და საკონსულტაციო კომპანიების დეფიციტია ბაზარზე. შესაბამისად, სხვადასხვა კომპანიებში ვერ ხდება შრომის უსაფრთხოების გამართული სისტემის ჩამოყალიბება. ხოლო შრომის უსაფრთხოების გამართული სისტემა კი საწინააღმდეგოა უბედური შემთხვევების პრევენციის, ინციდენტების პრევენციის და ასევე კომპანიის კანონმდებლობასთან თანხვედრაში მოყვანის. ეს რო ვთქვა. აი რა ტიპის შეთავაზებით შეგიძლიათ თქვენ რომ დაეხმაროთ კომპანიებს? როდესაც მიდიხართ ნებისმიერ კომპანიას, აი წარმოვიდგინოთ რომ თქვა იგივე BMG-სთან მოხვედით, რა შეთავაზებას აკეთებთ, რა შეგიძლიათ უზრუნველყოთ, რა შეგიძლიათ რომ გააკეთოთ? ჩვენ მომსახურებაში შედის სწავლებები, მიკროკლიმატის აზომვები, შრომის უსაფრთხოების პოლიტიკის დანერგვა, აკრედიტირებული კადრის ვიზიტები, ობიექტის ინსპექტირება და აუდიტირება. რაც შეიძლება კომპანიის სტაფში ყავდეს, ამას უზრუნველყოფს თქვენი სერვისი, ხო? და ამ ყველაფერზე იღებს ასევე პასუხისმგებლობას. თავის დანერგილ სისტემაზე შრომის უსაფრთხოების მხრივ იღებს პასუხისმგებლობას. შესაბამისად, კომპანიას აღარ უწევს შრომის უსაფრთხოების მხრივ არაგეგმილ ხარჯებთან შეხება. რამდენი ხანში ერთხელ დაგჭირდებათ ხოლმე თქვენ რომ მიხვიდეთ კომპანიაში და თქვათ განაახლოთ ინფორმაცია ან შეავოცოთ? გააჩნია სპეციფიკას, გააჩნია რისკებს და გააჩნია ობიექტის სიდიდეს და თქვათ დასაქმებული ხალხის რაოდენობას. ყველა ტიპის საქმიანობისთვის სხვადასხვანაირად არის საჭირო ვიზიტების და ინსპექტორების. თუ მაღალ რისკიან სამუშაოზე არის საუბარი, შესაბამისად განსხვავებული თქვათ მიდგომა გჭირდებათ? კი, რა თქმა უნდა, მეტი ყურადღება ჭირდება მძიმე მრეწველობას, მშენებლობას და ასე შემდეგ. შეიძლება იყოს აკრედიტირებული კადრის ჩართულობა ყოველდღიურ პროცესში, შეიძლება იყოს თქვათ კვირაში 3-ჯერ ვიზიტი, სრულიად საკმარისი იმისთვის, რომ შრომის უსაფრთხოების სისტემა იყოს გამართული. აი, რამდენი თანამშრომელი გყავთ, ვინ უზრუნველყოფს ამ ყველაფერს, ამ მონიტორინგის პროცესს და როგორ არჩევთ თავად თქვენ კადრებს, იმისათვის რომ ეს პროცესი იყოს გამართული, რომ გადამზადება მათაც სჭირდებათ, ვინც თავად ამ პროცესს ხელმძღვანელობს, ხო? დაახლოებით 10 კადრი ყავს ახლა შრომის უსაფრთხოების სპეციალისტი, რომელთაც აქვს მრავალწლიანი გამოცდილება საერთაშორისო პროექტებზე. მოგეხსენებათ, რომ საქართველოში შრომის უსაფრთხოების სპეციალისტის მოთხოვნა აქამდე არ იყო, შესაბამისად თანამშრომლებს უწევდათ საერთაშორისო პროექტებზე მუშაობა და ამ სპეციალობის დაუფლება. შემდგომ უკვე ჩვენ ინტენსიურად ვუტარებთ სწავლებებს ქართულ კანონმდებლობაზე და ვცდილობთ, რომ საერთაშორისო გამოცდილების კადრები მოვარგოთ ქართულ რეალობას. შემდეგ უკვე ისინი უზრუნველყოფენ კომპანიაში, სხვადასხვა კომპანიებში დანერგონ გამართული შრომის უსაფრთხოების სისტემა.
რამდენად არის გუგა ბაზარზე მოთხოვნა ასეთი თქვათ სერვისის, იმიტომ რომ სექტემბრიდან კიდევ უფრო მეტს დაჭირდება, რომ ახალი რეგულაციები და კანონი ამოქმედება, მაგრამ დღევანდელი სიტუაციიდან გამომდინარე, რამდენად არიან კომპანიები, კერძო სექტორის წარმომადგენლები დაინტერესებულები, რომ ეს სერვისი მიიღონ. დღესდღეობით მოთხოვნა საკმაოდ დიდი არის და ჩვენ სულ რამდენიმე თვე არის, რაც ვარსებობთ, ასე ვთქვათ, დავასწრით და დაახლოებით უკვე 30-მდე კომპანიას ვიმსახურებით. რაც გამოწვეულია, რა თქმა უნდა, მოთხოვნით იმ ბაზარზე და იმ ცნობიერების ნაკლებობის გამო, რაც დღეს სუფევს, ასე რომ ვთქვათ. ეს არის ალბათ ჩვენის და მათ შორის სახელმწიფოს ერთ-ერთი მიმართულება, თუ რატომ მუშაობთ ამ სფეროში და ეს ცნობიერების ამაღლება უშუალოდ ჩვენი პრიორიტეტი არის. ძირითადად გვიწევს ისეთი სამრეწველო საქმეებთან შეხება, როგორც არის ასე ვთქვათ, სამშენებლო, საწარმო, საბანკო და ასე ვთქვათ, სხვა სფეროები, ასე ვთქვათ, ყველა სფეროს ვეხებით, მაგრამ და ვცდილობთ, ასე ვთქვათ, რომ ჩვენი სისტემა დავნებოთ თითოეული კომპანია. აი როგორც სულ ხნის წინ იყო გლოვოსთან, ხო, თქვენი შეთანხმება გაფორმებული, რას მოიცავს? აი ასეთი ტიპის კომპანიისათვის რას ამონიტორინგებთ, რას ამოწმებთ, რა ფორმით ხდება ამ შემოწმების განხორციელება? კომპანია გლოვოსთვის, გლოვოს კურიერებისთვის შედგენილია სპეციალური ტრენინგ მასალა, რომელიც მოიცავს სატრანსპორტო უსაფრთხოების შესახებ სხვადასხვა თემატიკებს, რაც თავისთავად უზრუნველყოფს გლოვოს კურიერების ცნობიერების და კვალიფიკაციის ამაღლებას შრომის უსაფრთხოების მხრივ, რაც შეამცირებს რისკს უბედური შემთხვევებისა და ინციდენტების, რაც საკმაოდ მოხშირდა ბოლო პერიოდში. ამისთვის ყავს წამყვანი სპეციალისტები გამოყოფილი, რომელიც ინტენსიურად იზრუნვებენ ახალი თემატიკების დანერგვაზეც, ამ მხრივ რა გამოწვევებიც არის სატრანსპორტო უსაფრთხოებაში და ასევე გაწერილი პროგრამით მიყვებიან, ესე ვთქვათ, მათ კვალიფიკაციის ამაღლებას. თქვენ პასუხისმგებლობას რამდენად იღებთ შემდეგ ამ ადამიანების, ვთქვათ, მორჩილებაზე გაწერილი რეგულაციებთან? რამდენად შეიძლება, რომ კომპანიასა და თქვენ შორის იყოს ეს შეთანხმება, რომ მათ შორის მონიტორინგი განახორციელოთ, თუ ეს მაინც კეთილნებაზე გადადის შემდეგ, ანუ დამქირავებელი აკეთებს ყველაფერს, თქვენი დახმარებით იმით, რომ შრომის უსაფრთხოება იყოს დაცული, მაგრამ შემდეგ უკვე დასაქმებულზე არის ტვირთი იმის, რომ საკუთარი უსაფრთხოება უზრუნველყოს პირველ რიგში? გლოვოს შემთხვევა ავიღოთ. მოდით, ერთ გარემოში არ უწევთ მუშაობა, ხო, თქვათ, სადაც არ შეიძლება, რომ თქვათ, ჯანსაღი სამუშაო გარემო შექმნას. თუ არის, თქვათ, საწარმო, შეიძლება, რომ გავაკეთოთ კოლექტიური დაცვის საშუალებები, ინდივიდუალური დაცვის საშუალებები და რისკები მინიმუმამდე შევამციროთ და ის გარემო იყოს უსაფრთხო, თქვათ, ამ შრომის. თუმცა გლოვოსთვის რაც შეგვიძლია გავაკეთოთ, მაქსიმალური არის, რომ ის ინფორმაცია მივაწოდოთ, რაც მათ უნდა იცოდნენ და რისკების შესაფასებლად და იმის გასაგებად, თუ რა რისკი შეიძლება მათ ხის განმავლობაში დაემუქროთ, ხოლო ჩვენ თავარი მიზანია, რომ ეს ცნობიერება გადავცეთ. ამის მონიტორინგს ჩვენ ფაქტიურად ვერ მოვახდენთ ვერანაირად გლოვოს შემთხვევაში. თუმცა სხვადასხვა ობიექტებზე შეგვიძლია რომ უსაფრთხო სამუშაო გარემო შევქმნათ და რისკი იმისა, რომ მოხდეს ინციდენტი მინიმუმამდე დავიყვანოთ. რომელში ასაპირებთ, რა ფორმით მოხდება თქვენი კომპანიის განვითარება, როგორც ვახსენე, სექტორიდან იქნება კიდევ უფრო აქტიურად, მათ შორის სახელმწიფოს მხრიდან მონიტორინგი განხორციელებული და ეს შეეხება ყველა საწარმო იქნება თუ ნებისმიერი სხვა მიმართულების კომპანიის საქმიანობის მონიტორინგი. ანუ რას გეგმავთ, როგორი არის GeoSafety-ს გეგმები? GeoSafety-ს მომსახურებები მორგებულია ყველა ეკონომიკური საქმიანობის სფეროზე. ეს არ არის მარტო მრეწველობა, მძიმე მრეწველობა, მშენებლობა, ჩვენი სერვისი მორგებულია ყველა სექტორისთვის. და ვაპირებთ, რომ შევთავაზოთ ყველა სექტორს აბსოლუტურად შრომის უსაფრთხოების სისტემის დანერგვა და ამ პროცესების გამართვა. ასევე ვაპირებთ საერთაშორისო აკრედიტაციის აღებას, ესე რა ვთქვათ, და სატრენინგო მიმართულებების გაღრმავებას. რამდენად ვთქვათ ხარჯიანი არის კომპანიისათვის მსგავსი მომსახურება? იმის გათვალისწინებით, რომ მათ ვალდებულება უჩნდებათ რეალურად რამდენიმე თვეში, რომ ეს აუცილებლად უნდა იყოს ერთ-ერთი შემადგენელი ნაწილი ამ სამსახურის არსებობისა, მათ შეუძლიათ როგორც სტაფში ყავდეთ, ანუ ძირითადად ვთქვათ თანამშრომელთა ჩამონათვალში იყოს ამ მიმართულებით დასაქმებული ადამიანი და მეორე შეიძლება იქირავოს კომპანია, რომელიც ამ ყველაფერს უზრუნველყოფს. რა განსხვავება არის ამ მხრივ? მოგახსენებთ
ჩვენი მომსახურება ვთქვათ არ არის დიდ თანხებთან დაკავშირებული, განსხვავებულ თანხებთან ესე რომ ვთქვათ. ეხლა წარმოვიდგინეთ შრომის უსაფრთხოების კადრების დეფიციტია, როგორც ვახსენე და ძალიან რთულია სპეციალისტის მოძიება, რომელიც უზრუნველყოფს ყველა ამ სისტემის და კანონმდებლობასთან კომპანიის საქმიანობის მორგებას. ამ შემთხვევაში ერთ პიროვნებას ევალება რომ ჩაატაროს სწავლება, შექმნა შრომის უსაფრთხოების პოლიტიკა, გააკეთოს მიკროკლიმატის აზომვები, მოახდინოს ინსპექტირება, რისკების შეფასება და რისკებს გაუწიოს კონტროლი. ამიტომხევით რომ ერთი ადამიანისთვის საკმაოდ რთულია ყველა საქმის სრულყოფილად შესრულება. კვალიფიცირებული, რომელსაც უნდა ქონდეს შესაბამისი განათლება. რომელსაც უნდა ქონდეს შესაბამისი განათლება. თუმცა კომპანიის დაქირავების შემთხვევაში მას ემსახურება მთლიანი სამსახური შრომის უსაფრთხოების მხრივ, რომელთაც აქვს სხვადასხვა მოვალეობები გადანაწილებული. ამზომველი ჯგუფი ცალკე არის, ტრენინგ ჯგუფი ცალკე არის, ზედამხედველობა ცალკე არის და ასე შემდეგ. ამის გარდა კომპანია თავაზობს შრომის უსაფრთხოების საკონსულტაციო კომპანია თავაზობს სხვადასხვა კომპანიებს, რომ პასუხისმგებლობა აიღოს თავიანთ დანერგილ სისტემაზე. ეს კი გულისხმობს, რომ უკვე დამსაქმებელს აღარ აქვს პრობლემა არაგეგმიური ხარჯების შრომის უსაფრთხოების მხრივ და არ დარდობს იმაზე, რომ რა სანქცია შეიძლება მიიღოს მომავალში, ან რა დავა შეიძლება წარმოიქმნას ამ მხრივ. რა პრობლემა დადგეს. დარწმუნებული ძალიან ბევრს დააინტერესებს ეს მომსახურება, მით უმეტეს არაერთხელ ვახსენე რომ ვალდებულება ამ მხრივ თითქმის ყველა კომპანიას უჩნდება, თითქმის არა ყველა კომპანიას უჩნდება და თუნდაც იმის გამო რომ შემდეგ აირიდონ თავიდან ის ჯარიმები, რომელიც კანონმდებლობით არის გათვალისწინებული. მე წარმატებას გისურვებ და დარწმუნებული რომ კიდევ უფრო აქტიურად იქნება GeoSafety სხვადასხვა კომპანიის წარმომადგენელი უახლოეს მომავალში და მადლობა იმისთვის რომ ვიყავით ჩვენთან ერთად და ჩვენს მაყურებელს მივაწოდეთ ეს ინფორმაცია. გუგა გრიგოლია GeoSafety-ს თანადამფუძნებელს და კახა დათიაშვილს GeoSafety-ს თანადამფუძნებელს და გენერალური დირექტორს ვასწავლობთ საქმიანი დილის ეთერში.